Palestinelebi, romeltac mtkivneuli istoriis ganmeorebi shishi aqt, izulebiti gansakhlebidan 76 tsilis tavs aghnishnaven. Isini am dges utsodeben nakbas, romelts arabulad katastrofas nishnavs. 1948 tsels daakhloebit 700000 palestineli izulebuli gakhta sakutari sakhli daetovebina im omis gamo, romelts Israelis sakhmtsipos daarsebas mokhva. Shedegad chamoqalibda mudmiv tovilta sazogadoeba, romelts amjamat daakhloebit 6 million adamian sheadgens. احنا ما بننسى بلدنا ჩვენ არაზროს დაგვავიწყდება ჩვენი ქვეყანა. ბავშვებს დაბადებიდანვე ვასწავლით, რომ ისინი პალესტინელები არიან და უნდა დაუბრუნდნენ საკუთარ ქვეყანას. ჩვენ ყოველთვის გვემახსოვრება პალესტინა. თუ მე ვერ შევძლებ ამას ჩემი შვილი, შვილიშვილი ან შულთაშვილი გააკეთებს. ყველაზე მთავარი ისაა, რომ პალესტინაში დაუბრუნდეთ. Palestinelebi ambobeno, რომ ისრაელი არ გვებს მათ უფლებას დაბრუნდნენ თავიანთ ქვეყანაში, რაც უთანხმოების ერთ-ერთი მიზეზია ამჟამად მიმდინარე კონფლიქტში, რომელსაც უკვე 35000 პალესტინელი სიცოცხლე ემსხვერპლა. მე ვერ უზრუნველ ყოფ უსაფრთხოებას ვერც ჩემი თავისთვის და ვერც ჩემი შვილისა და შვილიშვილისთვის. მე არ შემიძლია მათი დაცვა, უკიდურეს შიში ვცხოვრობ. იძულებით გადაადგილებულთა უმეტესობა ცხოვრობს გაღატაკებულ ტოვილთა ბანაკებში ლიბანში, სირიაში, იორდანიასა და დასავლეთ სანაპიროზე. ეს ბანაკები ისტორიულად პალესტინის სამხედრო ძალების ბასტიონები იყო.